ის მახე, რა შეცდომებს უშვებთ ყველაზე ხშირად ურთიერთობაში და როგორ შევძლოთ საკუთარი ემოციების მართვა. კითხვები, რომლებიც გაწუხებთ და საკითხები, რომლებზეც შეგვიძლია თავისუფლად ვილაპარაკოთ. სამშაბათს უწრფელი საუბრები გურამ მეგრელიშვილთან და თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად 9:00-სა და 15:00-ზე. გადაცემაში რადიო ფსიქოლოგია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და აი დადგა თვის ბოლო სამშაბათი და ჩვენ გვაქვს ტრადიციული გადაცემა, რომელსაც წარმოგიდგენთ გურამ მეგრელიშვილი და მე, სახელწოდებით რადიო ფსიქოლოგია, და ჩვენ ვცდილობთ, რომ ვისაუბროთ გულწრფელად, ხო, ყველა მნიშვნელოვან და აქტუალურ თემებზე. დღევანდელი თემა არისო ისეთი ბევრი ფიქრისაც ჯის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ გვესაუბრა სიყვარულის შესახებ. სიყვარულის ჯალათი, აი ესეთი პირობითი სახელწოდება აქვს ჩვენ გადაცემას და მე მოგვიანებით ვიტყვით, რატო შევარჩიეთ ეს სათაური. გურამ, როგორ გავერკვეთ სიყვარულში? ძალიან საინტერესო სტატუსი გამოაქვეყნე შენ ფასკუნჯის გვერდზე, რომელიც მთლიანად ეძღვნებოდა სიყვარულს და იქ იყო კითხვები თავისი პასუხებით, რომელიც ერთ-ერთ ბესტსელერში იყო, ხო, დაბეჭდილი New York Times-ის. და ძალიან საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ამ სტატუსს და სწორედ ეს გახდა ინსპირაცია, რომ გაგვეკეთებინა გადაცემა ამ თემაზე, იმიტომ რომ ეს არის მარადიული კითხვა. რა არის სიყვარული? მარადიული კითხვა, მარადიული უპასუხობით, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ძალიან რთულია გასცე ამ შეკითხვას პასუხი. ამაზე ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემას ცდილობს მგონი კაცობრიობა, მას მერე რაც არსებობს. ძალიან ბევრი ვერსია, ძალიან ბევრი პასუხია, თუმცა ყველა პასუხი მაინც საბოლოო ჯამში რაღაცა თეორიული უფრო ახომე პრაქტიკაში. პასუხები მაინც გადის ინდივიდზე. ან თვითონ ინდივიდმა უნდა გასცეს ამ ყველაფერს პასუხი. იმიტომ რომ ერთია თეორიული ცოდნა რამე საკითხის და განსაკუთრებით აი ესეთ საკითხის, რაც სიყვარულს ეხება. მეორეა პრაქტიკული ცოდნა შენში გარდატეხა, ასე ვთქვათ, ამ გრძნობის, იმიტომ რომ აი რაც ახსენე შენი პოსტში, სწორედ მაგაზე იყო ყურადღება გამახვილებული, რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანს ერევა სიყვარული, ნუ ყოველ შემთხვევაში თეორიული ცოდნიდანაც თუ ამოვალ სიყვარული და პირობითად თქვა ვნება ერთმანეთში, აი ეს ორი რაღაცა იმდენად გადახლართულია ხოლმე, რომ შეუძლებელია ასე ვთქვა გარკვევა, სად მოგზაურობს, რომელ გზას ადგას, ასე ვთქვათ, ადამიანი. ამიტომ სიყვარულის თვითონ დეფინიციაც მგონი ძალიან რთული არის რა. ალბათ გააჩნია, რომელ კულტურას ეკუთვნი, რომელ რელიგიას ეკუთვნი, ან საერთოდ ეკუთვნი. რამოლოდინები ქონდა, რა მაგალითები ქონდა. მე თუ მკითხავ, ალბათ იმაზეც კი არის დამოკიდებული, რომელს ქესთან აიდენტიფიცირებ ადამიანი თავს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც კი, როგორც ამბობენ ფსიქოლოგები, განსხვავდება დამოკიდებულება ადამიანისა, თქვათ, აი პირობითად სხვანაირად აღიქვამს გრძნობას ხშირ შემთხვევაში, თქვათ, კაცი და სხვანაირად აღიქვამს ქალი. მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ ადამიანები რაღაც საერთო ბაზისი გვაქვს და სქესი დიდათ ესე არ უნდა განსაზღვრავდეს ალბათ ამას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ვერსია არსებობს. ამიტომ ვამბობ, რომ ხშირად გაურკვეველია ხოლმე თვითონ ტერმინის უკან რა მოიაზრება. და ძალიან ბევრს წერენ ხო სიყვარულის შესახებ და სიყვარული ეს არის არამხოლოდ თქვათ ფსიქოლოგებისთვის განჭისაგან, მედიცინა ასე შემ ყველაფერი არის დაკავშირებული ამ სიყვარულთან, ხო, სიყვარული როგორც მამოძრავებელი ძალა. ხელოვნების ასე ვთქვათ ამოსავალი წერტილი, ეგ ერთხელ თქვა აკამორჩილაძემ ძალიან საინტერესო რაღაც, რომ ყველა წიგნიო საბოლოო ჯამში სიყვარულზე და ომზე დაიყვანებაო რა, და რაღაცა სიმართლე არის ამ ნათქვამში, იმიტომ რომ ეს ომი და სიყვარული, ომი და სიყვარული, ხო? ან სიყვარულის გამო ომი, ან სიყვარულის გამო ომი, კი ვიცით, საიდან მოდის და ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ავტორი, აღარ დავიწყებ ამ ავტორის ხსენებას, ხშირად ვახსენებ ხოლმე, სიყვარული იყო, ხო, ყველაზე მსოფლიოში ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ომის გამოწვევი მიზეზი. მაგრამ თვითონ ფსიქოლოგები, ხო, ფსიქოთერაპევტები, ადამიანები, რომლებიც იკვლევენ და მუშაობენ ამ თემაზე, ერთი არის, ხო, ადამიანები, რომლებიც თქვა რომელსაც ეს ეხება და ადამიანები, რომლებიც
მიხადეს, რა ვიცი, პროფესიულ მიზნად, მოდი ასე დავარქოთ, რომ შეისწავლონ ეს საკითხი და ხშირად ხვდებით ხოლმე, რომ თავად როდესაც ეს ადამიანები არიან შეყვარებულები, შეიძლება ზუსტად იგივე შეცდომას უშვებენ, რაც მათი აზრით არის შეცდომა. ანუ სიყვარული არის, შეიძლება იყოს, რომ არის, რა თქმა უნდა, პოზიტიური ენერგია, მამოძრავებელი ძალა, მაგრამ ამავე დროს ეს არის საშიში ენერგია, შეგვიძლია ასე ვთქვათ. ალბათ გააჩნია ისე საწყის ტერმინზე ჭირ შეთანხმება, რას ვარქმევთ სიყვარულს. სიყვარული ერთისთვის შეიძლება სრულად დამანგრეველი იყოს და მეორე ყველაფერი ააშენოს, ასე ვთქვათ, ამის გამო. ეხლა თვითონ აი ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ თემაზე წერს და ამ თემას იკვლევს, ახლა როგორც შენ თქვი და მისთვის ესეთი სამუშაო საკითხი გახდა სიყვარული, ეს შეიძლება ხშირად მეტყველებდეს იმაზეც, რომ თვითონ მათ აქვთ ამ გრძნობის ძალიან სერიოზული დეფიციტი და დანაკლისი. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ ადამიანი მუშაობს რაღაცა ისეთი, აი, ისტერიულად ერთ თემაზე, სწორედ იმიტომ, რომ მას აქვს ამის დეფიციტი და საკუთარ თავში ეძებს და იკვლევს. ეხლა შეიძლება ძალიან ისე ჩანდეს და ჟღერდეს, მაგრამ რასაც ვიტყვი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამას შეიძლება სიმართლის მარცვალი აქ იყოს, რომ ძალიან ბევრი ციგნი, ბევრი ნახატი, მუსიკა, რომლის უკანას თქვათ, შეიძლება დიდი სიყვარულის მოვიაზრებდი ჩვენ, შეიძლება დიდი უსიყვარულობაც იყოს და სიყვარულის ძიების ამბავიც ხვდებოდეს. ყოველთვის დიდი გრძნობა, დიდი სიყვარული არ გვაწერინებს ჩვენ ტექსტებს. ხანდახან დიდი იმედგაცრუებები გვაწერინებს, ხანდახან სრულიად და სიცარიელე და რაც გაკლი არის დანაკლისიც გაქ ადამიანს, მაშინ უფრო ეძებ, ასე ვთქვათ, ამ გრძნობას. სავსე სიყვარული, სავსე ადამიანები, როგორც ადამიანი არ დაწერს. არა, ბედნიერი ადამიანი სიყვარული. კი, როგორც მაგას არ ვამბობ, რომ არ დაწერს, მაგრამ როგორც წესი, მაინც აი თავის საკუთარი სისავსით შენ ტკბები ადამიანი და დრო და რესურსი იმდენი შეიძლება აღარ დაგჭეს იმისთვის, რომ ის ხواس ჭკუა არისო, რა არის სიყვარული და როგორ უნდა უყვარდეს სხვა ადამიანს. იგივე ეს ტექნიკები, ტაქტიკა, ვთქვათ, როგორ შევინარჩუნოთ ურთიერთობას, არ არის ცუდი, ხო, როცა ეთნო პრინციპში ყველა რეკომენდაცია კარგია, შეიძლება ზოგი რამ გაითვალისწინოს. ხო, შეიძლება უფრო კარგად მუშაობს. მე მინდა გითხრათ, რომ არის ერთი ძალიან საინტერესო ფსიქოთერაპევტი, რომელსაც ძალიან ხშირად უსმენ ხოლმე სემინარებსაც, თავსრები ვარ და ეს ადამიანი მუშაობს ნარცისულ პიროვნულ აშლილობაზე. და ძალიან მაინტერესებს ხოლმე ამ კაცის მოსაზრება, იმიტომ რომ თვითონ ამბობს, რომ მე ესე ვთქვათ, ამ დიაგნოზის მატარებელი ადამიანი ვარ, თვითონ მე მაქვს ეს ნარცისული პიროვნული აშლილობა და მე ვიცი ზუსტად რა არის ეს და ამ ჩემს, ასე ვთქვათ, ცხოვრებას უზიარებს სხვა ადამიანებს და დამეჯერება. აი ასე დროს უფრო გულწრფელობა ყოველთვის კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ დროს უფრო დაეჯერება ადამიანს. ახლა ის, რომ მე სრულყოფილად ვიცი რა არის სიყვარული და ჩემ თავში სრულად ვატარებ ამ ამბავს და ახლა თეიკო მინდა რომ შენ გაგიზიარო ეს ცოდნა, ასე ვთქვათ, ხო? ჩემთვის ცოტა არის ისეთია ხოლმე რა, რაღაცა ცოტა ღიმილის მომგვრელი არის ხოლმე, თუმცა ჩვენი გამოცდილება, ჩვენი დაკვირვებები, ჩვენი მიგნებები ყოველთვის მაინც შეიძლება საინტერესო იყოს. მე ეგ თემა ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ საკმარისად არ შემიძლია თუ არ მიყვარს, ასე ვთქვათ, კაცობრიობა და მეცველოდები, რაღაცა მეტი მინდა რომ ამ აქედან წამოვიღო და სულ ეს მეტის ძებნა ჩემთვის უფრო ისეთია ხოლმე რა, სტიმულის მომცემია. გადაცემის სახელწოდებას მინდა დაუბრუნდე, ჩვენ გადაცემის ესეთი თემა არის სიყვარულის ჯალათი. სიყვარული შიში და ბევრი სხვა რამ არის ფსიქოთერაპიული ნოველების კრებული, რომელიც ქართულადაც არის ნათარგმნი, ირვინ იალომი არის ძალიან ცნობილი ფსიქოლოგი, აი ამ დარგში მოღვაწე, რომელიც არცევე არის არაჩვეულებრივი მწერალი და სწორედ აი ესეთი სახელწოდებით აქვს მას ერთ-ერთი ნოველა, რომელიც შესული არის ამ კრებულში, სადაც წიგნის გმირი 70 წლამდე ქალბატონი, რომელსაც უყვარდება 35 წლის
ახალგაზრდა ადამიანის ხეთაშორის მისი ფსიქოთერაპევტი და როგორ იხარშება ის ამ გრძნობაში და იმის მაგიროთ რომ თქვათ ეს სიყვარული იყოს მისთვის პოზიტიური ძალა ახდება აბსოლუტურად დამანგრეველი დესტრუქციული და როდესაც ასე იწყებს კიდევაც ავტორი თავის მოთხრობას რომ შეყვარებულ პაციენტებთან მუშაობა არ მიყვარ შესაძლოა შურის გამოხდება რომ ეც მსურს განვიცადოს სიყვარულის ხიბლი ან შეიძლება იმიტომაც რომ სიყვარული და ფსიქოთერაპია თავსებელია. ხო, ნუ ეს ხა ისე პატიოსანი კაცია პირდაპირ ამბობს იმას, რასაც ბევრი არ ამბობს და ძალიან დასაფასებელია ხა. მაგას ვამბობდი წეგარ პრინციპში მეც, რომ ის შემთხვევაში ზუსტად ეგ არის, რომ მე მჯერა ამ ადამიანის, იმიტომ რომ ის ცდილობს გაერკვეს იმაში, რაც აკლი. ამ დროს უფრო აღწევს ზუსტად წარმატებას, აი როგორ რაღაცა იცი, ეს ინტერესი სამ გარე სამყაროს მიმართ, შიგნიდან გარეთ რაც მოემართება, ეს გვაძლევს საშუალებას რომ განვითარდეთ და უფრო მეტი მივიღე. ხა პირობითად მე რო მოვალ აქ დავჯდები გადაცემაში და ვიტყვი რომ ისე მიყვარს მთელი დედამიწა რომ აი ვეღარ ვიტევ და ეგ არის და გამხთობილი ვარ. ხო ალბათ არ იქნება დამაჯერებელი რა და სწორედ ეგ არის ზუსტად რომ აი ეს ძიება და ამოხსნა რაღაცა ისეთი მარადიული ამოცანის რა არის ეს სიყვარული ეს გვაძლევს ასე ვთქვათ გეს რომ ვიაროთ იქითკენ. თუმცა ამ მოთხრობებში სხვადასხვა მოთხრობა არის, უბრალოდ რაღაცნაირად მოვიყვანე რომ ჩონჩხი იყოს ერთგვარ ჩონჩხი. უბრალოდ შეიძლება განვარცვა ეხლა მე მინდა გაურა დამესრულებინა ეგ თემა რომ აი ეს გარკვევა ვთქვათ რა არის რა უფრო ახლოს არის სიყვარულთან და რა გვაშორებს გვაძლევს კიდევ აი ვთქვათ შეკითხების დასმა პირობითად ხშირად არის ხოლმე რომ ეკითხები ვთქვათ ადამიანს აი შენთვის რა არის სიყვარული და ამბობს რომ აი, როდესაც ჩემი პარტნიორი ჩემზე ზრუნავს, რაღაც ყოლას უზრუნს, მისრულებს, უსიტყვოდ ესმის მე რა მინდა, ხელისგულზე მატარებს და ასე შემდეგ, აი მანდ ხშირად სვამენ მე ფსიქოლოგების შეკითხვას, რომ შენ პარტნიორი გიყვარს თუ მშობლის საკომპენსაციო რაღაცა გჭირდება, თქვათ, ხო? ასეთი მოქმედება, როგორც წესი ბავშვს და მშობელს აქვს, ხო, რაღაც ყოლაფერს მისრულებს, რაღაც რო გაბრაზდები დამიყვავებს და ასე შემდეგ. ანუ მე ვარ ცენტრში და ჩემს ირგვლივ ტრიალებს დედამიწა. ხშირად აი ასეთი პატარა შეცდომების და ისე ვთქვათ არევებიც ვთქვათ, ხო, ორივე აი პარტნიორებს შორის ორივეს ააცდენს ხოლმე გზას, ერთი ვინც ზრუნავს, ანუ მშობლის როლში შედის და მეორე ვინც მუდმივი ბავშვის როლში რჩება და ითხოვს რომ მასზე გას მუდმივად ზრუნავდეს ყველა, ნუ პარტნიორს გარითხოვენ ხოლმე პირველ რიგში ამას და მეორე დანარჩენი სამყაროსგანაც რა და არის ეს სიყვარული ამაზე სხვა ამას ამ შეკითხვას სვავს ძალიან ბევრი ფსიქოლოგი ძალიან სწორადაც. აი თუ თვლით აიგივე აი ეს ამონარიდი რომელიც ფასკუნჯის გვერდზე არის, თუ თვლით რომ მხოლოდ კონკრეტული ადამიანის გვერდით შეიძლება თქვენი ბედნიერება, მარტო ამას ვერ მიაღწევთ, ან სხვა ადამიანი აღარ გამოჩნდება, როდესაც ის თქვენ გვერდით არაა და უცნაური შფოთვა და წუხილი ნორმალური ცხოვრების საშუალებას არ გაძლევთ, ეს სიყვარული კი არა თანა დამოკიდებულებაა და ამ საკითხზე სერიოზულად გაქვთ სამუშაო. ანუ ადამიანები არიან, როდესაც მეორე ადამიანი ხდება მისთვის სამყაროს ცენტრი, ყველაფერი მის გარშემოტრიალებს, ამ ადამიანზე არის დამოკიდებული მისი გათენება, განათება, ბედნიერი დღეები და ასე. არის ეს დიდი სიყვარული თუ აქ რაღაც სხვა საკითხთან გვაქვს საქმე და ამ შემთხვევაში ადამიანმა უნდა იმუშაოს საკუთარ თავზე, იგივე აი ამ თემას რომ ეს სწორედ ეს თანადამოკიდებულება ზუსტად ამ შემთხვევაში ეს არის, რომ ეს მეორე პრობლემა ერთი ხო იყო ის ვთქვათ, რომ მე ვარ ცენტრში სამყაროს, მეორეა რომ სხვა საკენებს სამყაროს ცენტრში, თუმცა ესეც ერთგვარი რაღაცნაირად დამორჩილების სურვილთან მივდივართ ამ შემთხვევაში, იმიტომ რაღაც კონტროლის სურვილი არის, როდესაც შენ მუდმივად ცდილობ რომ ის ან ხელფეხს უკრავ, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანს და ცდილობ რომ რაღაც მასზე განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, იზრუნო და რაღაც მის ირგვლივ ვიტრიალო და მას მიუძღვნა შენი თავი. ამ დროს რა თქმა უნდა შენ საკუთარ თავს ადამიანი კარგავ, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების სცენარის პროტაგონისტები, მთავარი მოქმედი პირები ჩვენ ვართ. სხვათა შორის მე წერი თერაპიის ჯგუფში, ერთ-ერთი და წერის კლუბში ერთ-ერთი მთავარი მინიშნება, რაც ვაკეთებ ხოლმე მსმენელებთან, არის სწორედ ეს, რომ ლიტერატურის კანონები, რომელიც ძალიან გავს ჩვენი ცხოვრების კანონებს გვეუბნება ერთ საინტერესო რაღაცას, რომ ასეთი ურთიერთობა ყოველთვის უნდა დაინგრეს. თუ როგორი მტკივნეულიც არ უნდა იყოს. აუცილებლად ეს ხდება ლიტერატურის კანონები ამას გვეუბნება და თუ დააკვირდები თქვენ ცხოვრებასაც, ან თქვენი გარემოცვის და ირგვლივ მყოფი ადამიანების ცხოვრებასაც,
იქ სადაც ერთი ადამიანი ესე იგი მეორეს შესწირავს საკუთარ თავს და ყველაფერს, ეს ურთიერთობა საბოლოო ჯამში ასეთი შემდგარი და სრულყოფილი არ არის ხოლმე. სრულყოფილი ურთიერთობები ალბათ სამყაროში თითქმის არ არსებობს, მაგრამ რა გაგებით ამბობთ, რომ ან უნდა დაინგრეს ძალიან მტკივნეულად და სხვათა შორის მინდა უთხრა ასეთ ადამიანებს, რომ ის მხარე გარბის, ვისაც თქვენ იწყებთ ესეთი ჰიპერმზრუნველობას და ზედმეტი. არ ჭირდება იმას. ხო, იმიტომ აი შობლის და შვილის ურთიერთობიდანაც რო ავიღო, რომელი შვილი არის შეხუთული და რუბისთვის აღარ არის ჰაერი ماشي რა ქვია ოთახში, ვისაც ზედმეტად ზრუნავს შობელი და არ აძლევს რაღაც, აი უყვარს ხო თითქოს, არაფერს არ აშავებს, მაგრამ ეს ჰიპერმზრუნველობა არის სხვისი თავისუფლების, სხვისი სივრცის, სხვისი ტერიტორიის დაკავების მცდელობაც. არ არსებობს ეს ურთიერთობა, რო არ დაინგრეს და ჟანის კანონები ამას გვეუბნება. ალბათ უკეთესიც არის ამ შემთხვევაში, რომ რაღაცა დასრულდეს, იმიტომ რომ აუცილებლად დაიწყება რაღაცა ახალი, ხო? ესე ლიტერატურის კანონები არ ვიცი რამდენად არის, მაგრამ ცხოვრების კანონი ასე არის, ხო? თუმცა მანდ ერთი ამბავი არის, რომ ახალი ისევ იგივე ახალი შეიძლება დაიწყოს, თუ არ გაიაზრა ადამიანმა, საიდან გამოვიდა. აი დააკვირდით, რომ ერთი ურთიერთობა მთავრდება, მეორე იწყება და მეორეც იგივეს გავს. იმიტომ რომ თუ ის წინა არ გაიაზრე, ერთ ეს რაღაცა იმას კომპიუტერულ თამაშს გავს რა, რომ თუ შენ არ დახურე ერთი ტური სრულყოფილი და არ მიიღე შესაბამისი, ასე ვთქვათ, არ გაიარე შესაბამისი წერტილები და იქ რაღაც შესაბამისი მოქმედებები თუ არ ჩაატარე, რაც არ უნდა გააკეთო, ისევ იმ ტურში იტრიალებ მუდმივად და თამაში ვეღარ გაგრძელდება. შესაბამისად, ახალ ურთიერთობას მხოლოდ მაშინ აქვს აზრი, თუ ის ძველი დახურული და სრულყოფილად არის გააზრებული. თორე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ზუსტად იგივე ურთიერთობა შეხვალთ, უბრალოდ სახელი ერქმევა სხვაი მეორე ადამიანს. ანუ შინაგანი მუშაობის იმას მივდივართ, ხო, ისევ და ისევ ის, რომ ადამიანმა საკუთარ თავზე უნდა იმუშაოს და საკუთარ თავი უნდა შენ უნდა გაერკვეს სათხარ, კი ბატონო, შენ თვითონ სათხარ, სათხარ გაჩხერილი ადამიანი, იმიტომ რომ შე შემთხვევაში ჩვენ სხვას ვაბრალებთ. იმასაც ჩვენი პრობლემაა ხოლმე რა, ანუ ეს აი კიდე არის ეს ერთი ასეთი კითხვა, ხო? აი რა ვქნა თუ არ უყარვა, როგორ შევაყარო თავი? ანუ ადამიანს გონია, რომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დაიმსახუროს ეს სიყვარული, არის ყურადღებიანი. აქ ხდება, ხო, შემთხვევები, ურეკავს, წერს, ინიციატივას გამოხატავს და გონია, რომ აი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მან დაიმსახუროს ეს სიყვარული, ღირსია ამ სიყვარულის და შემდეგ ეგ რაღაც მომენტში თანადამოკიდებულებაზე ვისაუბრეთ და შეგვიძლია ვისაუბროთ ბრალებში, რომ არის იყოს იმისთვის მტკივნეული. აკ ატებათაც შეიძლება იქცეს, ხო? აი ამ გვარი დამოკიდებულება მისი. ნუ აი ესე სამყარო შეხარ, ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ აი ესეთი ყურადღებიანი ვარ, ასეთი კარგი ვარ, დამინახე, შემომხედე, შემიყვალე და არ არის. ხშირ შემთხვევაში ესეც არ არის ხოლმე, როგორც ამბობენ და როგორც იკვლიეს ფსიქოლოგებმა, აღმოჩნდა რომ ეს ამას კავშირი სიყვარულთან სინამდვილეში არ აქვს. ამ დროს უბრალოდ ფიზიოლოგიური პროცესი მოქმედებს. ჩვენს თავის ტვინში აღმოცენდება დომინანტა, რომელიც აბსოლუტურად ყველაფერს ჩრდილავს. აი თუ ვისაც ასეთი შეფყრობა ჭყალებში განუცდია, მან ალბათ იცის, რომ ყველაფერი უფერულდება, მხოლოდ ობიექტი აინტერესებს ადამიანს, სუბიექტს, მარტო ერთი მიმართულებით იყურება. სამსახურში ქმედი თუ უნაროა, გარემოც აღარ აინტერესებს, უახლოესი გარემოც არა, რასეუბნები არ აინტერესებს და ეს დომინანტა ჩრდილავს დანარჩენ ყველაფერს. ამ დროს ამბობენ, რომ ამის გამოსავალი აქედან არის ერთადერთი, რომ საპირწონე დომინანტა უნდა აღმო. ეს იგივე ტიპის ჩანაცვლების ამბავი უნდა მოხდეს, ხო? ეს დაახლოებით არის რაღაცა, როგორც ნარკოდამოკიდებული არის ადამიანი და სხვა ვერაფერზე ვერ ფიქრობს, იგივე ხდება ამ შემთხვევაში, მაგრამ ამას სიყვარულთან კავშირი რა თქმა უნდა არ აქვს. ესეც არის დამოკიდებულება, რომელსაც ჭირდება ხანდახან პროფესიონალის დახმარება. ხარევა ჭირდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფიზიოლოგიასთან მივდივართ რა, ეს შენს ძალებსაც აღემატება რაღაც ამბავში და ამ დროს არავის არ უნდა მოერიდოს ის, რომ თქვათ გარედან დამხმარეს მიმართოს პროფესიონალს ისეც, ვინც ამ საკითხის გადალახვაში დაეხმარება. სხვანაირად უბრალოდ ერთ წრეზე იტრიალებს ისევ ადამიანი, იმიტომ რომ როგორი რაღაც არის, ცი რომ ჩვენ რაღაცა აკვიატება გვაქვს და გვინდა და მე აღმოჩნდებით ხოლმე მახეებში იქ რაღაცა კითხავებთან სიარული, რაღაც არ ვიცი, ათას რაღაცას მიმართოს მე ადამიანი, იმიტომ რომ თავის მიზანს მიაღწიოს. რა თქმა უნდა, ესეც სრული აბსურდია, სისულელია, ხო? რაღაც თავს იტყუებს ადამიანი, რაღაცა არის ჩაკეტილ წრეში, შედის თავისი ნებით
და იქიდან გამოსვლა ყოველთვის არის ხოლმე ძალიან ისეთი რთული და მტკივნეული და მე ამის ჩამნაცვლებლად ხანდახან ესეთი გაბრაზებული ადამიანი ძალიან დიდ შეცდომას უშვებს და სრულიად რაღაცა აბსურდულ ურთიერთობაში შედის ხოლმე ნებითან უნებურად. არის ასეთი რამ შეყვარება, ეს პერიოდი ხო და მეორე სიყვარული. არა, არ შეიძლება რომ ეს შეყვარებას არ მოყვეს სიყვარული, ხო? ან სიყვარული უფრო სტაბილური განცდაა, შეყვარება უფრო რაღაც ნელეთ აფეთქება არის თუ აი როგორ ხდება კლასიფიცირება? ხო, ჩვენ გონია რომ ნინო გითხრა ჩვენ თუ ამოიწურა, მაგრამ მე მგონი გვაქვს კიდევ დრო და მოვასწრებთ. კი ბატონო, ძალიან მოკლედ ძალიან საინტერესო ამ საკითხზე რაც მომისმენი არის ის რომ სრულად არ არის ესეთ კანონზომიერი და აუცილებელი რომ შეყვარებული ადამიანები ჯერ ერთად ცხოვრობდნენ. ანუ ასე ყოველთვის არ ხდება და არც არის აუცილებელი. იმიტომ შეიძლება აი მათი ახლოს ერთად ყოფნა არ იყოს ისეთი. ეს რაღაც ორი ძლიერი ქიმიური ელემენტი რაღაც ერთ კოლბაში აღმოჩენა ხანდახან კარგ შედეგს არ იძლევა. სიყვარული განისაზღვრება როგორც ამბობენ და საინტერესო აზრია. იმით რამდენად შემიძლია მე ჩემი მე შევინარჩუნო, მაგრამ ამავე დროს დავთმო საკუთარი ეგოცენტრიზმი და ეგოიზმის სხვის სასარგებლოდ, ანუ სხვისი გათვალისწინების უნარი რამდენად შემიძლია მე მქონდეს. როგორც კი შენ ასე ვთქვათ საბანს შენს კენეკაჩები მუდმივად ამ ურთიერთობაში, ეს ალბათ უფრო მეტად გაშორებს სწორედ იმ გზნობას, იმ სიყვარულს, რომ მე როგორც მინდა, მე როგორც წარმოიდგენია, ისე უნდა იყოს. ამ დროს შენ სხვის განვითარებას, სხვას როგორც გმირს აღარ ითვალისწინებ და შესაბამისად ეს რა ვიცი სრული აცდენა არის ამ გზნობას. და აქვე კითხვა ძალიან მოკლედ და მე ერთგვარად რომ შევაჯამოთ, აი ჩვენ როდესაც საუბრობთ ხო ლიტერატურულ შედევრებზე, მუსიკაზე, ხელმხატვრობაზე და ასე შემდეგ, რომელიც სიყვარულის სახელით აი შეიძლება არის შექმნილი და ასე შემდეგ, განსაკუთრებით ლიტერატურა შეეხება ეს ნაწილი, ხო? კარგია რომ დღეს იგივე ფსიქოლოგიაში საუბრობენ ტოქსიკური ურთიერთობის შესახებ, ხო? აი რაღაცნაირად თითქოს ეს რომანტიზმის ფარდა, რომელიც ძალიან უხდება ამ ქნობას და უნდა ჰქონდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ რო დაუკვირდეთ, ხო, თუნდაც აი ამ მოთხრობებს, რომანებს, ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია ხო დავინახოთ ეს ელემენტები. მაგაზე წერს მთელი მსოფლიო ლიტერატურა. მეტიც ტოლსტოის აქვს ძალიან ბევრი ჩანაწერი, პირადი ძალიან ინტიმური ამ თემაზე. ან ტოლსტოი იკვლევდა სიყვარულს და ნუ ერთ-ერთი დიდი იმკვლევარია, ხო? ეხა შეიძლება პროფესიით ფსიქოლოგი არიყო, მაგრამ ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ მე ფსიქოლოგებს გაეგოთ ბევრი რამ ამ გზნობაზე. და ტოლსტოის აქვს ჩანაწერები ძალიან ბევრი საინტერესო. თავის ცოლს მისცა სხვა თავშოს წააკითხა, ძალიან უცნაურად მოიქცა და მან მაგას უწერია, რომ ესე იგი ცხოვრების განმავლობაშიო, მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაშიო, არასოდეს მყარებია ქალია. ამას ამბობს ტოლსტოი. ანუ სულ ცდილობდიო, რომ მყარებოდაო, თავის ცოლს დააკითხათ, თავის ცოლს მისცა და ტოლსტოი ითვლება, ესე ვთქვათ, ერთ-ერთ ყველაზე დიდ ცხოვრებასაც უცნაური დასასრული ჰქონდა ალბათ. ხო, ნუ აი პირდაპირ ამას ამბობს რა და ანა კარენინას ავტორი, რომელიც ავტორი, ესე იგი ანა კარენინა, რომელიც ითვლება, რომ ამ თავის სიყვარულს შესწირა ყველაფერი, ვთქვათ, ხო, მთელი ცხოვრება საკუთარი თავის კი შესწირა. სწორედ ეგ არის ტოქსიკური ურთიერთობის ერთ-ერთი ყველაზე კლასიკური მაგალითი. შეგვიძლია ესეც პირდაპირ მოვიყვანოთ, აი როგორია ტოქსიკური ურთიერთობა, ხო? ერთი ადამიანი მეორეს წირავს და მეორე ადამიანი ამ ყველაფერს იღებს, პაცებლურად მიაქვს, თქვათ, ხო? სხვისი ცხოვრება მიაქვს, რასაც ვრონსკი აკეთებს, ხო? ამაზე დაწერა ტოლსტოიმ, იმიტომ რომ თვითონ ამბობს, თვითონ უწერია, ხო, გეუბნებით, რომ მე არასოდეს არ განმიცდია ქალის სიყვარული, არ ვიცი ეს რა არის. და იგივე რა ვიცი მადამ ბოვარიდან დაწყებული ძალიან ბევრი ავტორების ჩამოთვლა შეურს წაკუღას, მაგრამ კარგია როდესაც ამას ვკითხულობთ, ხო? იმიტომ რომ თითოეული წიგნის საკითხი არის მოგზაურობა და თავგადასავალი. მოგზაურობა, სხვისი გამოცდილების გაზიარება, ეს არის რაღაცა უნიკალური ინფორმაცია, რომელიც ინახება დიდ სერვერზე და ჩვენ ამის უფასოდ წამოგების საშუალება გვაქვს, როცა ვკითხო, ნუ თუ წიგნის საფასურს არ გავითვალისწინებთ. ისევ იქ მინდა მივიდე და ვთქვა, რომ ყველა ჩვენს ცხოვრებაში უნდა გავიაზროთ სიყვარული და სხვისი ნააზრების, ასე ვთქვათ, საკუთარ თავში გატარება შეიძლება, მაგრამ ინდივიდი თვითონ უნდა მიხვდეს რა არის სიყვარული. ამას გარედან ვერავინ ვერ ეტყვის რა, ძართულია. და ამ სიყვარულმა უნდა მოუტანოს მას დიდი ბედნიერება და აქვე მოდი დავასრულოთ ირვინი ალომით, რადგანაც დღეს რაღაცნაირად დავიწყეთ კიდევაც და დავასრულეთ. ესე იგი, ყოველ სწორედ მეორე ყველა გადაწყვეტილების მიღმა
საკუთარ თავში უცილობლად შეიცავს ორ რამეს. ეს არის ყოველი კი და რომ ყოველ კის მოყვება თავისი არა. და ჩვენზე არის გადაწყვეტილება, რას ვირჩევთ და რას არ ვირჩევთ, თუნდაც სიყვარულში. კი ბატონო, ძალიან კარგი ფრაზით ვასრულებთ. ძალიან დიდი მადლობა გურა მეგრელიშვილი, ჩემი თანაწამყვანი. საუბრობდა დღეს ამ მნიშვნელოვან თემაზე და აქვე შევახსენოთ, რომ ჩვენ შევხვდებით მაისის ბოლო სამშაბათს და ვისაუბრებთ საინტერესო თემებზე. რომელსაც ჩვენ არჩევთ. ერთად ვარჩევთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.